დღეს ძალიან დიდი დღე გვაქვს, მოხარული ვართ, რომ ბატონი ლარსი მობრძანდა ჩვენთან, ზიმერის წარმომადგენელი, რომელთან ერთად გავიარეთ ახალი შესაძლებლობები რეაბილიტაციის სფეროში, ახალი ფიზიოთერაპიული აპარატები, დავგეგმეთ შემდგომი თანამშრომლობა, თუმცა უკვე დიდი ხანია რაც ჩვენ ვიყენებთ ამ აპარატურას, საკმაოდ წარმატებულად და ძალიან კმაყოფილები არიან ჩვენი პაციენტები და მეც რა თქმა უნდა, როგორც მათი ექიმი. I'm very happy to be here in Tskaltubo today to see how our Zimmer devices support the treatment and rehabilitation of the people in combination with the hot water of the sixth spring. დღეს ზიმერის წარმომადგენელთან ერთად წყალტუბოში, წყალტუბოს თერმულ წყლებს ვստუმრობთ, სადაც უკვე რამოდენიმე წელია ზიმერის თანამედროვე ფიზიოთერაპიული და რეაბილიტაციის დანადგარები გამოიყენება. გავიარეთ სამედიცინო აპარატები, ჩვენი ფიზიოდანადგარები, რაც კიდევ უფრო დეტალურად გავაცანით თერაპევტებს ისა თუ ის მიმართულება. ძალიან დიდი მადლობა თერმულ წყლებს ნდობისთვის და თანამშრომლობისთვის.